მიგროსი. ეს არის სუპერმარკეტების და ჰიპერმარკეტების ქსელი, რომელიც ძალიან ცნობილია თურქეთის ტერიტორიაზე. მიგროსში არის ძალიან ბიუჯეტური ფასები სხვადასხვა პროდუქტებზე. იქიდან გამომდინარე, რომ მე ვიყავი გადასული ქემერფაშაში, რამოდენიმე მარკეტს გადავუღე ვიდეო, რომელიც ჩემს გვერდზე დევს. მიგროსი არის ერთ-ერთი ისეთი დიდი ქსელი, რომელიც თურქეთის ყველა ქალაქშია წარმოდგენილი. ფასები აუცილებლად მოგეწონებათ, იმიტომ რომ მათ აქვთ სხვადასხვა პროდუქტებზე ხშირად აქციები. შესაბამისად, თავის სახელს, რომ ის არის ბიუჯეტური, კარგი დიდი ჰიპერმარკეტი, ნამდვილად არ კარგავს. თუმცა მე მაინც ამჯერად მივანიჭებდი უპირატესობას ბიმს, რადგან იქ წვენებზეც, შოკოლადის კარაქზეც, წვრილმან ჰიგიენურ ნივთებზეც მაინც ბევრად უფრო დაბალი ფასი დამხვდა. თუმცა თუ მოხვდებით თურქეთში, მაინც აუცილებლად ესტუმრეთ მიგროსს, შეიძლება იქ იყოს ის, რაც თქვენ ძალიან გულით გინდათ რომ იყიდოთ.